მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. Რა თქმა უნდა, თვითონ სახელმწიფომ უნდა დასვას ეს საკითხი, რომ ეს იყო სისტემური დანაშაული და სახელმწიფომ უნდა აგებინოს პასუხი, ხო, ყველა დამნაშავეს. ნაციონალური მოძრაობა იყო სისხლიანი მოძრაობა. ისინი ყველა განსხვავებული აზრით მქონე ადამიანს ქუჩაშივე ცხრილავდნენ. აი, ჩემი ძმის მაგალითი ავიღოთ. ბრალიც არ ქონდა ჩემ ძმას წარდგენილი, ისე ჩაცხრილეს ქუჩაში. და დღეს გამოდის ბარამიძე, ეს რომ არ თქვა არ შემიძლია, და ჩემ ძმას იმ დღეს ინგა გრიგოლიასთან გადაცემაში პირისპირ კრიმინალს უწოდებს. მაინტერესებს კრიმინალი რომელი იყო, ჩემი ძმა, რომელიც 99 წლიდან საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა, იყო ვეტერანი, რომელიც ტყუას უშვერდა შუბს ყველა საქართველოს ყველა კუთხეში, საფხაზეთში თუ სამაჩაბლოში. ჩემ ძმას არ ყავდა არავინ მოკლული და ჩემ ძმას აცხადებს კრიმინალად და მეუბნება, რომ ორჯერ ჰქონდა სახელმწიფო გადატრიალების უფლება, ისა მცდელობაო. მე ვეკითხები ახლა ამ 7 წლის მანძილზე რამდენჯერ ჰქონდა თვითონ გადატრიალების მცდელობა და ეს ხელისუფლება რატომ დუმდა, რატომ საკადრისი პასუხი არ გასცა იმ მცდელობის გამო? არ დასჯილა არავინ ამისთვის, არც 21 ივნისისთვის დაიცარჯნენ საკმარისად, რომ აფრიალებენ ამ სურათებს და დარბიან და ადარებენ 7 ნოემბერს და 26 მაისს. დიდი ბოდიში, ძალიან სხვაობა იყო ამ წლებს შორის, ამ აქციების დარბების დროს. და თვითონ კრიმინალი ბარამიძეც, მასთან ერთად მიხეილ სააკაშვილი და ვანო მერაბიშვილი. ვანო მერაბიშვილი, მე თუ მკითხავთ, უნდა ქონოდა წაყენებული უვადო პატიმრობა. მაგას იმდენ დანაშაულში აქვს ხელი გასრული, რომ ის უვადოდ უნდა ყოფილიყო გისოსებს მიღო და